Da, Berlinales Festivalis directoris a cartușia, cartul eginos progresiv, da, misi potențiale, ramostos, cartul filmeb și rola zemeta, Dieter Kostlix, Berlinales director, ten exclusiv interviu, ele nicio mai hizem ce ați avut. Mr. Dieter, first of all, thank you. Patana Dieter, pirul rikshi madloba sakartveloshi stumrobistvis, rom gvitkhat ra tsarmoadgens tveni vizitis mizas. The festival is a Berlin International. Berlinis saertashorizo kinofestivals tkveni kveqnis kinoindustriastan mravali tsvis traditsia akavshirebs. Daqebuli zveli taobis filmebidan, dges ukve akhali filmebis talga tsamovida sakartvelodan da tven zalyan mokharulebi vart, rom bolo randomime tsvis ganmavlobashi utsqodat maspizlobt am filmebs. Mi imistvis chamovedi rom vnakho is raze takamde ara ert ხმსმენია თქვენს კინოინდუსტრიაზე და რასაკვირველია ვიმედოვნებ რომ სამომავლო თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება. What kind of activity? Რასახის აქტივობებია დაგეგმილი თქვენი ორდღიანი ვიზიტის განმავლობაში? Oh, of course I meet my colleagues. მე შევხვდები ჩემს კოლეგებს კინოინსტიტუტიდან, ასევე უკვე შევხვდი თქვენი კულტურის მინისტრს და ევროპული კინოს დაფინანსების პერსპექტივებზე და ზოგადად ევროპული კინოინდუსტრიის მომავალზე ვისაუბრეთ. ვიმედოვნებ რომ ქართულ რეჟისორებსაც შევხვდები და მათ დაგეგმილ პროექტებზე ვისაუბრები. ნანა ჯორჯაძემ, რომელიც ჩემი დიდი ხნის მეგობარია, მითხრა რომ ახალი ფილმის გადაღებას გეგმავს ქართულ ღვინოზე. ისევე როგორც ქართული ღვინო, მასზე ფილმიც ძალიან საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ. ასევე მაქვს სხვადასხვა აქტივობები დაგეგმილი, რაც უფრო მეტად დამაახლოვებს თქვენს ქვეყანასთან. თან მე პირველად ვარ საქართველოში, პირველად ფიზიკურად, თორემ ისევე როგორც სხვა არაერთ უცხოელს, მეც უამრავი რამ სმენია საქართველოზე და ფაქტობრივად ვიცნობ მას უკვე დიდი ხანია. Does the fact that you came in Georgia? ის ფაქტი რომ თქვენ ჩამოხვედით საქართველოში ნიშნავს თუ არა იმას რომ ქართული კინოინდუსტრიისადმი ინტერესი წლიდან წლამდე იზრდება? It grows since a couple of years again. უფრო ვიტყოდი რომ ქართული ფილმებისადმი ინტერესი ბოლო რამდენიმე წელიწადში გაიზარდა იმ მრავალწლიანი პაუზის შემდეგ რაც საბჭოთა კავშირის პერიოდიდან იყო. ახლა სულ სხვა სიტუაციაა, ტალანტი იგრძნობა ახალგაზრდა დამწყებ რეჟისორებშიც. ქართული კინოინდუსტრია ძალიან დაიხოცა ბოლო წლებში და მე დიდ პროგრესს ხედავ. ასე რომ უნდა გავუფრთხილდეთ ამ პროგრესს. What can you say about რას გეტყვით ქართველ რეჟისორებსა და მსახიობებზე? We are very fascinated if you understand. ჩვენში აღფრთოვანებას იწვევს იუმორი, რომელიც ქართულ კინოს ახასიათებს და თუ ადამიანს ესმის ეს იუმორი, მაშინ მას უდავოდ მოეწონება თქვენი ფილმები. ხშირად ისე ხდება, რომ ძალიან უცნაური ამბავი ძალიან ოსტატურად იუმორის მეშვეობით არის გადმოცემული და მისი ხილვის შემდეგ სიამოვნება გარდაუვალია. ქართველი რეჟისორები ძალიან ნიჭიერები და პროფესიონალები არიან თავიანთ საქმეში და სწორედ ეს არის იმის მიზეზი, რომ მთელი მსოფლიო დღითი დღე უფრო და უფრო ინტერესდება თქვენი ფილმებით. ჩვენ ვეძებთ განსხვავებულ ფილმებს და ჩვენ ქართულ ფილმებში სწორედ ამ განსხვავებას ვნახულობთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო და უფრო მეტი ქართული ფილმი იქნება წარდგენილი ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე იმ თანამშრომლობის ფარგლებში, რომელიც საქართველოს კულტურის სამინისტროსთან გვაქვს. A bigger possibility. შეგიძლიათ თქვენი საყვარელი ქართული ფილმი დაგვისახელოთ? No, I don't do this. გამიჭირდება, რადგან მე როგორც დირექტორს მეტი სიფრთხილე მიმართებს. ჩემი პროფესია იმ მამას ჰგავს, რომელსაც ბევრი შვილი ჰყავს და ვერც ერთ გამოარჩევს. It's very interesting. როგორ ფიქრობთ, რა გამოსწორდა ქართულ კინოინდუსტრიაში ბოლო პერიოდში? You know I think it's a storytelling. უპირველეს ყოვლისა აუცილებლად უნდა აღვნიშნო ქართული კინემატოგრაფების ამბის გადმოცემის უნარი ფილმებში. ეს საოცარი გადმოცემის მანერა მიგაჯაჭვებს ქართულ ფილმს. რასაკვირველია ახალი ქართული ფილმების ტალღამ და ახალგაზრდა კინემატოგრაფების გამოჩენამ თხრობის და გადაღების ტექნიკა შეცვალა. თუმცა როგორც აღვნიშნე, თხრობის და ამბის გადმოცემის სტილი მაინც ორიგინალურია. What would you recommend? რაც შევას მისცემთ ქართულ რეჟისორებს სორებსა და მსახიობებს. I think the cultural minister is pretty aware. მე მიხარია რომ საქართველოს კულტურის სამინისტრო ძალიან მონდომებულია და საკმაოდ წარმატებით მუშაობს ქართული კინოინდუსტრიის განვითარებისთვის. ფიქრობ რომ კულტურა და კინოც, როგორც კულტურის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, არაჩვეულებრივი გზაა საქართველოს მსოფლიო ასპარეზზე წარსადგენად. ასევე ეს არის ბიზნესი, რომელიც ძალიან მომგებიანია და თავისთავად ეს მომგებიანი იქნება თქვენი ეკონომიკისთვისაც. მე ვხედავ რომ კულტურის სამინისტრო ამას აცნობიერებს და მაქსიმალურ საკეთებს ამ სფეროში. ქართულ რეჟისორებს და მსახიობებს რაც შეეხებათ, ისც ვიტყვი, რომ ჩვენ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებს ძალიან გვიყვარს და გვიხარია ქართული ფილმების ნახვა და ჩვენ არ გვინდა ვნახოთ ქართულ ფილმში ის, რის ნახვასაც სხვა ფილმებში შევძლებთ. ჩვენ სწორედ იმ სპეციფიკური ამბების მოსმენა და ნახვა გვინდა, რაც თბილისში ხდება და არა სან-ფრანცისკოში. Thank you very much for a very interesting dialogue and for coming in Georgia. Yes, thank you for this morning speech.